შენ არ შეგიძლია მოვლენების მართვა, შენ არ შეგიძლია ადამიანების მართვა. ვერ მართავ ემოციებს. შენ მხოლოდ შეგიძლია აკონტროლო ის, თუ საით იყურები შინაგანად. როდესაც ცვლი ყურადღების მიმართულებას, იცვლება რეაქცია, იცვლება აზროვნება, იცვლება ქცევა, იცვლები შენ და იცვლება მთელი შენი ცხოვრება. ეს არის რეალობის შეცვლის ერთადერთი ბერკეტი, რომელიც მუდამ შენს ხელშია. და ყველაზე საოცარი ის არის, რომ როგორც კი იწყებ იმის შემჩნევას, თუ საით მიდის შენი ყურადღება და იწყებ ამ ყურადღების მიმართვას შენთვის სასურველი მიმართულებით, შენ ხვდები, რომ სწორედ ეს შენი გაცნობიერებული ფოკუსირება სასურველზე შეცვლის შენს სამყაროს.